ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები მაისში ან ივნისში გაიმართება. ამის შესახებ კომენტარი პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა. დავით უსუფაშვილის თქმით ხელისუფლება შეეცდება, რაც შეიძლება მალე გამოაცხადოს ზუსტი თარიღი. უსუფაშვილმა ასევე განმარტა, რომ პატრიარქთან შეხვედრისას თვითმართველობის კოდექსზე საუბარი არ ყოფილა. მე მქონდა შეხვედრა მის უწმინდესობასთან, მაგრამ არა ამ საკითხზე. უბრალოდ დაემთხვა, რომ იმ დღეს, როდესაც შეხვედრა დანიშნული იყო, იმ დღეს მოხდა ამ თემაზე პატრიარქის პოზიციის გასაჯაროებაც. მინდა გითხრათ სრული პასუხისგებლობით, რომ ამ თემაზე მის უწმინდესობას ჩემთვის არაფერი არ უთქვამს. არჩევნები ჩატარდება კონსტიტუციის და კანონით დადგენილ ვადებში, ანუ მაისში ან მაქსიმუმ ივნისის პირველ ნახევარში. ჩვენ შევეცდებით, რაც შეიძლება ადრე გამოვაცხადოთ არჩევნების თარიღიც.